საღამომში დობის ბავშვებო, დღეს უნდა წაგიკითხოთ კიდევ ერთი წიგნი. ეს წიგნი არის ძალიან მოკლე. И ძალიან ცოტა სიტყვა წერია თვითონ ამ წიგნში და დღევანდელი წიგნის მიხო? დღევანდელი წიგნის თავი პერსონაჟი, ჩვენი წიგნის თავი პერსონაჟი არის დავითი. David ინგლისურად. დავითი. და ამ წიგნის ავტორი არის David Shannon-ი. ხო, ავტორსაც დავითი ქვია. მე მგონი თავის ბავშვობაზე უნდა გვიამბოს ავტორმა. ძალიან ირეკლავს აქ ხო, ამიტომ ხან ვცდილობ რა ნახო როგორ აჯობებს. კარგი, ამ წიგნის სათაური არის დავითი პრობლემებში ეხვევა. რაღაცა ხიფათები და უსიამოვნებაში გაიხვა დავითი. აბა ნახოთ რა მოხდება. უუ, ნახე როგორ დგას. დავისი დედიკო ფეხებს აბაკუნებს, ხო, ხელები დოინჯი აქვს შემოყრილი. ცა გაბრაზებულია, მე მგონი. როდესაც დავითს რაიმე უსიამოვნება შეთხვევა და გადაეყრება, ის ყოველთვის ამბობს: არა, ჩემი ბრალი არ არის. ხო, როცა რაღაცა ხიფათში გაეხვევა ხოლმე. მაგალითად. არ მინდოდა. ანუ სახში სკეიტით გაგორდა, გადააწაქცია მთელი მაგიდა, ხო? არ მინდოდა. უფს. გარეთ ნახე ბეისბოლს თამაშობს. და რა მოხდა? შემთხვევით შუშა ჩატეხა და სცენარიც გადააგდო. შემთხვევით მომივიდა. ალბათ იქიდან დავით, რას შვები? ხო, შემთხვევით მომივიდა. გაუკეთეს ერბოკვერცხი, წვენი, ხო? უნდა ვჭამო მაინც და მაინც. როგორც ჩანს, ნახე როგორც სახი აქვს წარბები, როგორ აწია, როგორც ჩანს, კვერცხი დიდათ არ უყვარს და არ უნდა რომ ჭამოს. გზაში რა დარჩა? შარვლის ჩაცმა დაავიწყო და ბავშვები ეცინებათ. ტრუსიკით მოდის, ხო? დამავიწყდა. სკოლაში შევიდა, სკოლაში ზის, საშინაო დავალება უნდა გაეკეთებინათ. ძაღლმა შემიჭამა ჩემი საშინაო დავალება. სკოლის კლასის ფოტო უნდა გადაიღო და ნახე ყველა რაღაცნაირად. ეს მე მგონი არ იყიმის, მაგრამ ეს ისეთ ნაზად იყიმიან, ხა? იყიმიან დავითმა. თვალები დაელამა, პირი დაკრიჭა, ხა? ო, სხვანაირად არ შემეძლო. რა საკეთებ, ალბათ უთხრა აქ თავისმა დედამან მამამ და შიოდა. რა საკეთებდა? ძაღლის საჭმელი შეჭამა. კატას კუდზე გამოქაჩა. ნახე კატა როგორ არის. თავისი ბჭყალები გამოიწვია და რა საკეთებ, ალბათ დავითს ეძახენ. დავით, დაანებოთ. დავითი რას პასუხობს? ага моцонс катас ეს არ ვეთამაშები. მგონი არ მოწონს ნახე. ხელიდან გამიცურდა. რატო გაუცურდა? ნახე, ერთ ხელში ეჭირა, ორივე ხელში ერთად ეჭირა. წვენის სავსე ჭიქა, ჩიფსი, რაღაც კანფეტი, პეჩენია სათამაშო და გაუცურდებოდა, მაგრამ რა მოუვიდა და ნახე, პირში უდევს საპონი. мама მითხრა ესე გააკეთეო. იცი თუ ნახდება? ესე გავიგე რა თურმე ზოგიერთ ქვეყანაში
მშობლები თავის შვილებს როგორც ჯიანიცი, რაც რაღაცას გააკეთებენ, მშობლები ძალიან გაბრაზებულები არიან. საპონს უდევენ პირში, რას შენი გამოაკ, წამოგიდგენია და მე მგონი დავიცაც ესე დაიმართა. მე დაბოყინა შუა ჭამის დროს და უკაცრავად ხონახი იმ ხელზე დაბოყინა რომ ყვავილები წაიღო იქით მხარეს ხო სუფრასთან მე ბოდიში უკ მოიხადა ხა ტორტთან მივიდა და ვითეს შენქენი ალბათ შაბელეუნება მე არ მიქნია მაგრამ მომა პირს დააკვირდი შოკოლადით მოთხრილი მიხასაც უყვარს შოკოლადი და დაღამდა უკვე დაღამდა დაწვადა ძილის წინ ხო როცა ჩამობნელებულია სიჩუმე არის სახში უცბად ხო მე ვიყავი მე გავაკეთე დიდი ბოდიში მაპატიე ანუ ძილის წინ თავის დედიკოს თან აღიარა რომ თვითონ გააკეთა ეს ყველაფერი ხო შეშალა და თავიდა რომ თავს არიდებდა რომ არა მე არ მიქნიო ჩემბრალი არ არის მე არაფერს არ ვაკეთებდი ხამოთხრდე მაპატიე შემეშალა რა თქმა უნდა თავზე ხელი გადაუსა ალბათ აკოცა კიდეც ხო დედა მიყვარდა ხო დავით ხო ანუ რაც არ შეგვეშალოს ხოლმე რაღაცები გავაკეთოთ ხო ჩვენ მშობლებს მაინც ძალიან ძალიან გვყვარვართ ძალიან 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 გვყვარვართ და ჩვენ ძალიან გვყვარს ჩვენი მშობლები კაცნით. ტკბილი ძილი.